მანანა დაგვიბრუნდა, შვეიცარიიდან, ქალაქ ვევედან და ჩამოგვიტანა საქმიანების ისტორია, რომელსაც თვითონ წარადგენს, თუმცა ვიდრე ანა ამეთყოლდება და აი ამ საოცარ სამყაროში გამოგზაურებს. საუკუნეში მხოლოდ 4-ჯერ გასამართ ფესტივალზე, ამ ფესტივალის მასპინძელ ქალაქზე და მის მაცხოვრებლებზე უნდა მოგიყვეთ კიდევ ერთი ისტორია. ეს ასოც ჩემ საკუთარ თავს არ ვიცი, მაგრამ ეს ისტორიაც ძალიან სიამოვნებს, ასეც ახლა გეტყვით და მოგითხრობთ. ლოზანას სიახლოვეს მდებარეობს, შვეიცარიის ფრანგულ ნაწილში, ვოს კონტონში მდებარე ჩარლი ჩაპლინის ქალაქი ვევე. ზაფხულის კურორტებს შორის საუკეთესო ათეულში თავს ის მყარად იმკვიდრებს, დამკვიდრებულიც აქვს და ჩვენი ყურადღება კი მას არც გენიალური ჩაპლინის და არც ტურისტული მიმზიდველობის გამო მიუყრია, თუმცა არც უმაგისობაა. ქალაქი 1797 წლიდან მოყოლებული 25 წელიწადში ერთხელ მევენახეთა ფესტივალის მასპინძელი ხდება. ფეტ დე ვინეღუმ, მე მგონია თქვი, საუკუნეში მხოლოდ 4-ჯერ ადგილობრივი მეღვინეები სამი კვირით დღესასწაულს აწყობენ და მთელი ქალაქი ერთ-ერთ მასპინძლობაშია. სანახაობა სრულიად შთამბეჭდავი და არაჩვეულებრივია, მაგრამ ამ სანახაობაში ჩართულობა კიდევ უფრო მეტად. ოლიმპიადის სადარი გახსნის ცერემონია, რომელიც იქ ადგილზე გაიმართა, სრულად ადგილობრივების ორგანიზებით ხდება. არანაირი სახელმწიფო, არანაირი სუბსიდირება, არანაირი დახმარებები. ეს არის ზეიმი. ზეიმი, რომელშიც მონაწილეობით, ვისაც საგანგებო ფორმებსაც კი თავად იძენენ, თავად იკერავენ, ქირაობენ. აი ნახეთ პირდაპირ. ამ სანახაობისთვის ათასობით ადამიანი ჩადის შვეიცარიის ერთ პატარა ქალაქში და წინასწარი გეგმის არარსებობის შემთხვევაში რთულია იპოვო, თუმდაც ერთი წარელი ოთახი, სადაც გაჩერება შეძლებთ. აღარაფერს ვამბობ მანქანების სადგომზე, ისევ ადგილობრივის ორგანიზებით აწყობილ სცენაზე, მიმდინარე წარმოდგენებზე, დასწრების ბილეთის შეძენის ფაქტობრივად შეუძლებლობაზე. ამ დიდ ამბავში საქმიანები რუისპირის ბიოდინამიური მეურნეობის დახმარებით და მათივე ტრიუმფალური სვლის და ამბის მოსაყვად მოხდნენ, მოხდა და თან მერე როგორ. აი ამას უკვე ყველაფერს დაამჩენს მანამან ბალზე მოგვიყვება. ძმომშვილებს. ძმომშვილებს. დამაბრუნე ახლა ის. დაგაბრუნე, ხო? კი, დამაბრუნე. მაგრამ რაღაც სასიამოვნო მოგონებებით, არც თუ ისე სასიამოვნო მოგონებებით და როცა ჩამოდიხარ რაღაცა გარკვეული გულისწყვეტით, რომ ეს ყველაფერი შენთან არ ხდება და ასე შენთან არ ხდება. არდა შესაძლებელია? ხო, აი მე ვიღაცამ უნდა დაიწყოს. რეპორტაჟშიც ვამბობ, რომ ღვინის სამშობლოში ლამის ჩვენ ვართ უკვე და 200-წლიანი ფესტივალი ღვინის ამ მშვენიერ ქვეყანას აქვს და როგორ აღნიშნავენ, როგორ ემზადებიან, როგორ უდნებით უდგებიან ამ საკითხს და როგორი სახალხო ზეიმია ეს. და როგორი რთულია აქ შეხწევა თანაც. ამიტომაც კიდევ ერთხელ ჩემი აღიარება გიორგი ალადაშვილს ორივე ხელით, იმიტომ რომ ამ ადამიანმა საოცრებები შეძლო. თბილისთან კომუნიკაციის დროს, როდესაც ფოტოებს ვდებდი, ძალიან ბევრი მწერდა განსაკუთრებით ინბოქსში, რომ როგორ შეძლო, როგორ მოახერხა ეს ერთეულების ხვედრი, ამიტომ რომ ღვინისთვის ღირებულება სულ სხვა არის, ღირებულება მერე სხვა არის, ადამიანებს ეს უჭირთ, ყველაფერი უჭირთ. ყველაფერი დათვლილი აქვთ, ყველაფერი გაანგარიშებული აქვთ. თვითონ გიორგიც უკვე ასე ცხოვრობს, ყველაფერს ითვლის, ყველაფერს ანგარიშობს. იმასაც კი ანგარიშებდა მაგალითად, მაგრამ მაინც შეეშალა. ფიქრობდა, რომ ქართული კუთხე, ქართული ეზო სადაც იქნებოდა, მინიმუმ აი მაქსიმუმ 20-25 კაცი შეიძლება და მოსულიყო სტუმრად ყოველ საღამოს. 40-50 კაცი მოდიოდა ყოველ საღამოს და ჯავშანი იყო ერთი კვირით ადრე შევსებული. ამან უკვე დაბადა ის იდეა, რომ შესაძლებელია ყოველწლიურად გახდეს ქართული ეზოს მოწყობა იქ. და მე ვფიქრობ, რომ გიორგიც ასე უყურებს და ასე უდგება ამ თემას და ძალიან სწორსაც აკეთებს, იმიტომ რომ მისმა იყოფნამ აქ უამრავი შვეიცარიელი ჩამოიყვანა, აქ ინვესტორებიც ჩამოიყვანა, წვრილ-წვრილი, მაგრამ მაინც ჩამოიყვანა. ის თვლის, რომ ის და მისი ღვინო იქ არიან ელჩები. აი ამ ხარისხის ღვინო რო ვარ დადოს იქ, ხო, და ეს ხარისხი არ შეინარჩუნოს, ამ ელჩის პირიც იქ შერცხვება. აი ესეთი დამოკიდებულება აქ მას და მე მიხარია, რომ ასეთი ქართველები გადიან აქედან და არა ისეთი, ვინც თქვათ ქურდბაცაცობით არის დაკავებული, თუმცა როდესაც ის პირველად უცხოეთში მოხვდა, ჩვენი პირველი ინტერვიუ როცა ჩავწერეთ, მითხრა რომ ორი გზა მქონდაო, ან უნდა მეკურდა, ან უნდა მეშრომაო. და ის მოხვდა იმ ქვეყანაში, სადაც შრომას თავისი ფასი აქვს. ყველაფერს თავისი ფასი აქვს, ხომ? ეს არის ქვეყანა, სადაც მოხუცებულობა კი არ მოსწონდა უყართ, მაგრამ არ ეშინიათ. ეს არის ძალიან ისეთი ღირსეული ქვეყნის დამოკიდებულება. მითხარი, სანამ სიუჟეტს წარმოადგენთ, ჩვენ ნახეთ გიორგი ალადაშვილი აქ, მის სამშობლოში. კი. რა განსხვავება გიორგი ალადაშვილს შვეიცარიაში, ვევეში
და გიორგი ალადაშვილს როისპირში ყოფ შორის. ეს რა განსხვავება აქვს? ორივე გან ერთნაირად შრომობს. შრომობენ მისი იქაური ოჯახის წევრებიც, მისი მამობილი და დედობილი, რომელსაც უზარმაზარი ვენახი აქვს, სადაც მან ყველაფერი ისწავლა, მევენახეობა ისწავლა და ყოველწლიურად ჩადის და სემინარებს ესწრება, იმიტომ რომ თვლის, რომ ეს მუდმივად განვითარებოდი პროცესია და ამას არ უნდა ჩამორჩეს, ხომ? აი ეს ადამიანებიც კი ამ საქმეში იყო ჩართული. მისი ეგერ წოდებული ძმა, რომელიც ბერკლიში სწავლობს და არდადეგებზე იყო ჩამოსული, მიმტანად მუშაობდა ხო, ემსახურებოდა ამ ქართულ ეზოში სუყოლას. მოდიოდა ყველა კატეგორიის ადამიანი. სხვადასხვა დროშა, რომელიც გამოფენილი იყო, იქ ამ დროშამ რამდენიმე ადამიანი, ვინც არ იცოდა ამ დღეების შესახებ, იქ მოიტყუა. ეს დღეები ჩატარდა როგორც იგი შვეიცარიაში, რომ პატარა ადგილიც კი იქირავო და დადგე იქ და გაყიდო შენი ღვინო, საოცარ გადასახადებთან გაქვს უკვე საქმე, ხომ? აი ამ ადამიანებმა მოიფიქრეს გავაკეთოთ გიორგის მეგობართა კლუბი და ასე შევიდეთ აი ამ ფესტივალზე. ასეც მოხდა ეს ყველაფერი, ამან ბევრი რამ შეამცო ბუკა გაამარტივა და ბევრი ადამიანიც მოიზიდა. ესე ქართულ-შვეიცარიული არაჩვეულებრივი ტანდემი, რომელსაც ძალიან დიდი შრომა უძღოდა წინ და ძალიან დიდი შრომა ახლავს თან. ბევეს ვენახების ზეიმი, კარგი ასე იყოს, საოცარი ახალი ისტორია საქმიანებისა მთლა შვეიცარიიდან, ბევედან. რომ არა მთავარი ამბავი ეს რეპორტაჟი ჩარეთ ჩაპლიძე იქნებოდა ქალაქ ვევეზე, სადაც ბოლოს თავის მრავალრიცხოვან ოჯახთან ერთად ცხოვრობდა, იქნებოდა შვეიცარიული საათივით აწყობილ შვეიცარიაზე. აქ მცხოვრებ ადამიანებზე მათი ღირებულებებით იშრომე, ისიამოვნე, იცხოვრე საკუთარი და არასხვისი ცხოვრებით, სადაც თანასწორობაა და ნამდვილად თავისუფლად სუნთქავენ მართლაც სუფთა ჰაერს. იქ აქვს სიბერეზე, რომელიც კი არ მოსწონთ, მაგრამ არ ეშინიათ. როგორ ინარჩუნებენ ტრადიციებს და ვითარდებიან და ამ დროს არავინ ართმევს შვეიცარლობას. ამასაც ვიტყვით, მაგრამ მთავარი თემა მაინც სხვა. საქართველოს დროშა აქ შემთხვევით არფრიალებს. შვეიცარიაში ახლა მევენახეთა ფესტივალი მიმდინარეობს. აქ მხოლოდ ადგილობრივი ღვინოა და ერთი გამონაკლისი, ქართული ღვინო რუისპირის ბიოდინამიური მეურნეობიდან. მევენახეთა ფესტივალი პირველად 1791 წელს ჩატარდა და მას შემდეგ საუკუნეში 4-ჯერ, მხოლოდ 25 წელიწადში ერთხელ იმართება. ესასწაული არა მეღვინეების და დიდი კომპანიებისთვის, არამედ იმ ხალხისთვის არის, ვინც ვენახში მუშაობს, სწამლავს, კვიტავს, ცელავს, კრებს, ვასუმლის. სპეციალურად აშენდა 20000 მაყურებელზე გათვლილი ამფითეატრი. 5000 მოხალისე მონაწილეობდა შოუში და ერთი წლის განმავლობაში ემზადებოდნენ. 60 წლის ელიზაბეთიც მოხალისია. წელს მადმუაზელის როლში ვარ. მე რა რომ ფეხი მტკივა, მაინც ბედნიერი და ამაყი ვარ. ახლაც მეტირება. ეს ფორმებიც ჩვენი თანხით არის შეკერილი, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. წარმოიდგინეთ, თქვენთან სახლში რომ მოდიან სტუმრები. აი ასე ვარ ახლა. ჩემს ქვეყანაში ვარ მასპინძელი და შესაბამისადაც უნდა გამოვიყურებოდე. ფესტივალი 100 მილიონი ფრანკი დაჭდა და ჩვენებურად რომ ვთქვათ, ერთი თეთრიც არ დახარჯულა სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ძალიან მევენახეთა საძმომ და სპონსორებმა დააფინანსეს. ამ სამი კვირის განმავლობაში ვევეში მილიონზე მეტ ტურისტს ელოდებიან. იმას კი ბოლოს დათვლიან, რამდენი ლიტრი ღვინო შეისვა და რამდენი გაიყიდა. ადრეის ფარდეი შვეიცარიელი ჯარისკაცის ფორმით უკვე მესამეთ ესწრება ფესტივალს. პირველად მამასთან ერთად იყო. მაშინ მამა იყო მუსიკოსთა მეთაური. ახლა ის შვილთან ერთად მონაწილეობს. ამიტომაც ამბობს, რომ ეს თაობების ფესტივალია. იცით, პირველად 12 წლისა მივიღე ფესტივალში მონაწილეობა. მთელი შვებულება აქ გავატარე და ფულიც დავხარჯე. თუმცა ამას გულით და სიყვარულით ვაკეთებ. ეს ყველაფერი ისტორიას და ტრადიციებს ეფუძნება. ეს ფესტივალი დღესასწაულია, პატივს მივაგებთ კულტურას, ღვინოს, ბუნებას. როგორც აქაურები ამბობენ, 200 წლის განმავლობაში ფესტივალზე შეიცვალა ყველაფერი და არ შეცვლილა არაფერი. უცვლელია ის, რომ მთავარი ისევ არა მევენახე მეღვინი, ან საუკეთესო ღვინის მწარმოებლის გამოვლენა, არამედ ის ადამიანები, ვინც ვენახში შრომობენ, ვასრულიან. მათ აჯილდოებენ, შრომას უფასებენ და მადლობას ეუბნებიან. როგორც მევენახეთა საძმოს წევრმა ფრანსუა კარდინომ დაადგა საუკეთესოს თავზე ოქროს გვირგვინი. ჩვენ მოახერხეთ და პარადიგმა შევუცვალეთ ფესტივალს. ვენახში მომუშავე ხალხს ვეუბნებით მადლობას და იმას, თუ როგორ კარგ და მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ. მე-12-ეც ჩატარდა ფესტივალი და არ იცვლება ერთადერთი რამ. პატივის წემა მომუშავე ხალხისადმი. ამასთანავე პატივს მივაგებთ მეღვინეს და თავად ღვინოს. ყველაზე რთული ამ ხალხის გამოვლენაა. მნიშვნელოვანია, როგორ უვლის და ექცევა ვენახს. წარმოგიდგენიათ ამისთვის თქვენ, რომ ოქროს გვირგვინი დაგადგათ თავზე, რა რეაქცია გექნებოდათ.
ჩვენ თვითონ სიზნელი წარმოსადგენი იყო ქუჩაში სამი კვირა დილიდან დილამდე შეზარხოშებული ხალხი დადიოდეს, მღეროდეს, უკრავდეს, არავინ ჩხუბობდეს და არავინ წუხდებოდეს. გესმით ხო ხმაო? მოდი გავარკვიოთ ახლა საიდან ისმის ეს ხმა. შვეიცარიაში ხა გაგანია ფესტივალია, ასე ვთქვათ. ესე გამოვიდა რომ ღვინის სამშობლო ჩვენ ვართ, მაგრამ შვეიცარია უკვე 200 წელია ღვინის ფესტივალს აღნიშნავს. აი ნახეთ რა ხდება ქუჩაში. და ასე იქნება მთელი ღამის განმავლობაში, დღეს, ხვალზე, და ამიტომაც ჩვენმა ძალიან გულისხმიერმა დიასახლისმა აი ეს დაგვიტოვა და გაგვაფრთხილა, რომ ქუჩაში ნაბახუსევი ხალხი იქნება, პრაქტიკულად ვერ დაიძინებ და გამოდის, რომ აი ამ დღეებში, ანუ დღეს, ხვალზე, გმაზე და ამის შემდეგ კიდევ მე, ედო და ელენე, აი ესე ურში ლამბებით დავიძინებთ. ამით როგორ მოხდა აკრუისპირის ხიხვი ან საფერავი ქისი და რკაწითელი? ეს ერთდროულად გიორგი ალადაშვილის და მისი ღვინის თავგადასავალიცაა, რომელიც მაშინ დაიწყო, როცა იმის ძიება დაიწყო, რისი სახელიც არ იცოდა. რუისპირიდან თელავში, თელავიდან თბილისში, მერე იყო უკრაინა, ესპანეთი და ბოლო გაჩერება შვეიცარია. ჯერ ფერმაში მუშაობდა. მერე როგორც ნახეთ, აქ უყვართ გულიანად მშრომელი ხალხი და გიორგი რუსერების ოჯახში მოხვდა. ვენახში მუშაობასთან ერთად მევენახეობის სწავლაც დაიწყო. დღეს ის უკვე ამ ოჯახის მეოთხე შვილია. 8 წლის შემდეგ ისევ ამ ხალხის დახმარებით კახეთში დაბრუნებულმა ზუსტად ისეთი ვენახი გააშენა, როგორიც შვეიცარიაში და ღვინოც აქ შემოიტანა. ცოტათი დავიწყეთ ძალიან. თავიდან რაღაც ამდენი იყო 600, ერთი პალეტი წამოვიღეთ 600 ბოთლი და დღეს ფაქტობრივად სუმთელი აქ მოდის 70% წარმოების რა. ანუ წარმოება თუ ვიტყვით რა ის სადაც 5-დან 7-მდე ან 3-დან 5-მდე წელიწადს გააჩნია ბოთლის წარმოება, აქედან ამის 70-80% უნდა ავიღოთ. ფესტივალისთვის გაჩნდა იდეა ქართული კუთხე მოწყობილიყო, მაგრამ ეს უცხოელისათვის შვეიცარიული გადასახედები წარმოუდგენელი იყო. ამიტომ მოიფიქრეს და გიორგის მეგობრების კლუბი გააკეთეს. ამ 17 საუკუნის ეზო კარმიდამოში დაბანაკდნენ. მთელი სამეგობრო ჩაერთო: ფიზიკოსი ნიკოლა, ძველი შემზარეული პატრიკი, გიორგის ძმა, ვერკლის სტუდენტი დროებით მიმტანი გახდა. დღეში 20 სტუმარს ელოდებოდნენ, ჯავშანმა დღიურად კი 40-50-ს მიაღწია. წასვლის გვიანობამდე არ ფიქრობენ. ქართულმა ფანდურმა კი ფრანგულ-იტალიური რეპერტუარიც მოირგო. ფესტივალი ჯერ არ დამთავრებულა, მაგრამ უკვე დაილია და გაიყიდა 2000 ბოთლამდე ქართული ღვინო. კახური ქუდიც მოირგეს, ცეკვაც ცადეს და გემოში ზუსტად დაიჭირეს ჩვენი ქვეყნის ადგილმდებარეობა. შენი ქვეყნის ელჩი ხარ, ხო? ესე არ შეიძლება რაღაც ისქნა, რომ აი მე რაღაც ქართველი ვარ და ასმინა იმას გავაკეთებ. აკ პირიქით, კაცო, შენ ქართველი ხარ და შენი ქვეყანა შეაყვალო სადაც ხარ იქ, ხო? აბა რატო უნდა მოვიდეს და დაგეხმაროს მე, ხო? რატო უნდა ჩამოვიდეს და შენთან რაღაც ინვესტიციები განახორციელოს? მე შემიძლია გითხრათ, რომ მომწონს ამ ღვინის ფერი. ის მე საფრანგეთის ერთ-ერთი ცნობილი მხარის, ჟუღას ღვინოს მაგონებს. იქ ფიქრობ საუკეთესო ღვინოს აწარმოებენ და ეს ღვინო მემას მაგონებს. ის არის ნაზავი ევროპისა და აზიის სამზარეულოებისა და გემოების. მე სინთეზი მომწონს ევროპისა და აზიის, ისევე როგორც თავად ქვეყანა ასეთი ნაზავის საუკეთესო მაგალითი. არ იყო ადვილი ამ ბაზრის დაინტერესება და დარწმუნება. ღვინო უკვე რამდენიმე მაღაზიაში შედის, ლოზანასა და ჟენევაში. 6 თვის წინ დაიწყო ბოირონის ღვინის მაღაზიამ ქართული ღვინის გაყიდვა. მუდმივი კლიენტი წყავთ. შეკვეთაც გააორმაგეს და გაიმეორეს. ფრანგული, იტალიური ღვინის გვერდი დგას ხიხვი, ქისი. ფასი 35 ფრანკი. ჟენევის ისტორია იყო, როცა ძალიან რთულად იყო, იმიტომ რომ რაღაც ძალიან მაღალი ვარსკვლავების მქონე მაღაზია, ძალიან მარტო ძვირადღირებული ღვინოები და ну რთულად ძალიან ბევრი თხოვნით რომ იქნებ მიმიღოთ, იქნებ გავსინჯოთ თქვენ რა იცით ესის და ნუ მოკლედ გავიარეთ დეგუსტაციები რაღაც ის და ნუ თქვენება კარგად ზანდებოდეთ მეთქი და ნუ ესეთ განან რა სადაც 8 თუ 12 კაცი იყო არ მახსოვს უთა თავის აი ანუ ასისტენტები ან იმანათთან кайში რომ გავჩერდი მოტრიალდი ესეთ იტაში ტიკ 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 და ბატონმა ბოირონმა ჩაატარა დეგუსტაცია. ჩვენ მანამდე არ ვიცოდით ასეთი გემოს ღვინოები. ეს სიურპრიზი იყო. 6 თვეა რაც ვყიდით ქართულ ღვინოს. ჩვენთან რომ მოხვდეს ღვინო, გარკვეულ კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს. კარგად უნდა იყოს დაბალანსებული, სწორად ნაწარმოები. არ არის მარტივი აქ შემოსულა. მინდა ისიც გითხრათ, რომ ამ ღვინოს უკვე ჰყავს მომხმარებელი, რომელიც მუდმივად ითხოვს ქართულ ღვინოს. ამავე რომაელებმა შემოიტანეს ვაზი შვეიცარიაშიო. სემირამიდას ბაღებივი დაკიდებული ვენახები იცის აქეთ. ამ ფერდობზე გიორგისაც უმუშავია. ზოგან ისეთი სივიწროა და ციცაბოა, გვერდულად უნდა გაიარო. რაჭის შემყურეს არ გიკვირს მთებზე ვენახები, მაგრამ ჩვენთან გლეხ საბოლოოდ სოციალური დახმარების ტოლფასი თანხარჩება და თვითღირებულება ღირებულებაზე მეტი გამოდის. ამიტომაც გახდა ვენახი ნავენახარი. აქ ამ ვენახებს იუნესკო იცავს, ვინმე საზრად რომ არ მოუვიდეს სასტუმროების, ვილების, სახლების აშენება. მაგრამ არანაირი კონტროლი არ ჭირდება იმ შეგნებას, რომ შხამქიმიკატებით არ შეწამლონ ვენახი.
მხოლოდ ბალახეული ბუნებრივი პრეპარატები და სპილენძი. ქართული ღვინით ადგილობრივი ტელევიზიაც დაინტერესდა. დორიანი შვეიცარიული შალსე შემდეგ ხიხსაც იწონებს. ქალბატონი მარტინიკი საქართველოს დროშა შემოყვა. თბილისში ნამყოფია და აღმოჩნდა, რომ ის მთავარი სიტყვაც ასწავლეს ქართველებმა ჭიქის აწევისას, რომ უნდა თქვან. გაუმარჯოს. აი, ღვინოს კი მშობლიურ ენაზე აფასებს და თარგმანიც არ ჭირდება. C'est très très bon, vraiment.